ეს არის კასლენდის საპრეზიდენტო ნომერი, რომელიც აგვისტოში ერთი ღამით 4400 ლარი ღირს. მოდით ერთად დავათვალიეროთ. Let's go. ესეც უზარმაზარი მისაღები ოთახი, სადაც გვხვდებათ აი ესეთი არაჩვეულებრივი სასუსნაო საჩუქრები. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის კასლენს. მთლიანობაში ეს ოთახი არის 235 კვადრატული მეტრი ტერასების ჩათვლით და გაჩნია სამი საძინებელი ოთახი. მანამდე მისაღებ ოთახში სამზარეულო, ყავის აპარატი, მაცივარი, ონკანი და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება პირველ საძინებელს, king size საწოლი, ინდივიდუალური სველი წერტილი და ტერასაზე გასახედი, უი, გამიტკბა. ეს არის ჩვენი მეორე საძინებელი, რომელიც სახლივით ძალიან ტკბილი, კოხტა და პატარა არის. აქ გვაქვს სველი წერტილი, ნახეთ რა საყვარლობა არის. ეს king size ბედი და ერთიანი გვაქვს აქეთა მხარეს. რაც შეეხება მასტერს, ვაიმე, აქ რა ხდება? ეს შენი საძინებელია ერთ ადგილიანი. მასაჟური მაგიდა? ოკეი. და აქ გვაქვს king size bed. ვაუ! ამ საძინებელს აქვს განსხვავებული სველი წერტილი. ნახეთ რამხელა აბაზანა. აუგიო, ესეთი მინდა სახლში. ოპა, მე მგონი არ უნდა მოვსურიყავი. და ყველაზე მაგარი ხედი, ანუ პირდაპირ ნაზვნარი. ნაზვნარი, ტყეს უყურებს, სიმშვიდე, სიწყნარე, სუფთა ჰაერი. აქედან რა მაგარი ხედი უწევს. ელო, მოდი ტერასაზე გავიდეთ. წამ. ვერ დაიჯერებთ ამ ოთახს რამხელა ტერასა არის ჩემს უკან და რა მაგარი ხედია. ეს არის ჩემო მეგობრებო კასლენდის უზარმაზარი სივრცე. ეს არის საუკეთესო ნაწილი ჩემი აზრით აქაურობის. ძვირფასი დაიმონდიც ჩანს აქედან, აგე, იქ არის. და რაც ყველაზე მთავარია, აქეთ არის ძალიან საყვარელი მოსაჯდომი საღამოს რო დარელაქსდე, დაილაპარაკო, დატკბე ხედით და ყველაფრით, ან გაირუჯო. და მთავარი ნაწილი, მეგობრებო, საკუთარი ჯაკუზი, საკუთარ ტერასაზე იქნებათ ამ ნომერში. კირა. აქაურობა არის ზღვის დონიდან 1500 მეტრზე, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგარი სუსხია ეხლა. აქით ნაძვნარი, აქით წალკის კანიონი და ულამაზესი ატრაქციონი. მოკლედ, რა გინდა მეტი არ ვიცი. შეიძლება მოგეჩვენათ, რომ იმდენად კომფორტული ოთახია, რომ შეიძლება არ მოგვიდენ საერთოდ გარეთ გასვლა, მაგრამ დამიჯერეთ, გარშემო იმდენი საინტერესო ატრაქციონია, რომ ამ ყველაფერზე ცალკე ვიდეოს გადავიღებ და შემდეგ დილში ნახავთ.